იმუჯი რომ დასწრებს, ეგ შეიძლება გამოაცხადოს კაცის მკვლელებად, მაზე რაღაცა იმ პედოფილებად და მთელი არსი იმაში, რომ და მერე არ გაჩნდეს იმის პრეტენზია, რომ აი ახლა დავაი მომაგდეთ და დავაი ახლა ბოლომდე მივუყაროთ ხმა. ეგ ეს რო არ გაჩნდეს, მარტო იმით რომ ვილაპარაკებთ ჩვენ ეს არ მოხდება რა. ჩვენ უნდა კი გეგმა გვქონდეს, როგორ მოხდება ინტეგრაცია ისე, რომ არავის არ უღირდეს მერე ამის გაკეთება. აქ არის მთავარი ეს რა. ამიტომ ჩვენ რაღაც მოდუსი უნდა მოვსინჯოთ, რომელიც ეხლა მე და ჟვანიას მქონდა პრობლემები ერთმანეთში, რომ ეხლა ისეთი არა როგორც სხვა რა. არის ის ზოგჯერ მქონდა, ზოგჯერ არა. ეხლა როცა გაიასნებულა პირველი, მეორე და ეს და იქ გაგებთ თანამდებობა განაწილებული, არ აბსოლუტურად ერთმანეთზე ვარ ჩამოკიდებული. ეს რო ჩამხლოდეს, მე ვარ დაღუპული უბრალოდ, იმიტომ რომ ვერავის ვერ ავხსნი და პირიქით არის რა, ეხლა ესე არის. ეს ეხლა ეს ცოტა სხვა ურთიერთობები, იმიტომ რომ მართლა მეგობრები ვართ და რაღაც, მაგრამ მტრებს შორისაც კი შეიძლება ესეთი ურთიერთობები წარმოიქმნას. თუ არის რაღაცა ვზაიმნი ინტერესი და ურთიერთ ის რა ხო და აი ესე არის აქ და ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ ეხლა უბრალოდ რო ვთქვათ რომ მოდი ალიომო და მერე ზე რაღაც სიუჟეტი გავიდეს, ეგ იქნება ყველაფრის აფეთქება და იქნება რაც ბადრე. მიშა აბსოლუტურად პასუხს ვარგებ. მთელი ჩემი ყველაფრით რაც კი გამიჩნდება ყველაზე მეტი სიტყვა, რომ მე რასაც ვიტყვი იმის დამცხვერი ვიქნები ყველაფერს. არავითარი პრობლემა მაგაზე არ მაქვს. ერთადერთი კიდევ ერთხელ ვამბობ, ამის გარანტია შეიძლება იყოს მგონი მხოლოდ ის, რომ ხო ეროსს არ მოეჩვენება ისე, რომ მის შექმნილ რეჟიმს უქმნის ვანო და ბადრ პრობლემას. ამისაც რომ ეს არ მოხდეს, ამიტომ ვიმდები მე, რომ ცოტა და რა იყო ის ძირითადი გამომწვევი მიზეზი, რომლითაც მას ასეთი გრძნობა შეექმნა. ეხლა ესეც არ არის საჭირო, ესეც არ არის საჭირო, არ არის პრობლემა. არ არის ვერაფრის გასახირებული, არ არის გასახირებული, კი ბატონო. მე მხოლოდ რამოდენიმე ჩემი აზრი იმასთან დაკავშირებით, რაც არსებობს. მე მაგალითად კონკრეტულად მინდოდა რომ მიმეღო ის თანხა, რომელიც შეიძლება გამოგვექმნის და ამაზე ვთხოვია, რომ რამდენი ხანია აქ, თუ შეიძლება გამომივიყვე ეროსი ეს თანხა, ხო? რაც შეეხება თვითონ ჩვენს ურთიერთობებს, მე მაგალითად აბსოლუტურად ზუსტად მესმის, რომ არსებობს რაღაცა სერიოზული მილისური პრობლემები, რომელიც გაჩნდებოდა აუცილებლად, იმიტომ რომ ერთის მიღწევა, მეორის, ვთქვათ, იმითი დახარჯვით არ შეიძლება, ხო? იმიტომ რომ რეალურად არსებობდა პოზიცია და ოპოზიცია, ხან პოზიციისგან შეიძლება ფული საღებო და ხან ოპოზიციისგან. ეს აღარ არის ეს საშუალება. რეალურად ყველა რევოლუციას გინდა თუ არ გინდა, მოყვა რომ ბაზრის აუცილებლად დაბლა წასვლა, ხო? და ბაზარი წავიდა დაბლა, რეკლამა აღარ არის ყველაფერი. მე მესმის, რომ არსებობს კონკრეტული ფინანსური პრობლემები, რომელიც ფინანსური პრობლემები თუ ერთად რაღაცას გავაკეთებთ, შეიძლება ერთად გადაიჭრეს. თუ არ გავაკეთებთ ერთად, რა თქმა უნდა, მაშინ მე მოწოდებული უნდა ვიყო იმისას, რომ ეს პრობლემები პირიქით სერიოზულად გართულდეს, რომ ისევე როგორც შენ იქნები პირიქით მოწოდებული, ხო, რაღაცნაირად მე ვამაღლებ. დღეს იმიტომ ვზივართ აქ, ჩემი აზრით, რომ მივაღწიოთ ამ შეთანხმებას. მე მზად ვარ ამისთვის. ყველაფრისთვის აბსოლუტურად, რაც გამოვა საერთო ინტერესები. მე ერთადერთი არ მინდა რომ გამოვიდე სულელოს როლში, როდესაც ერთს მივაღწევს და მერე იქნება გარკვეულწილად გადახრობა ამისაგან და მე აღმოჩნდება მდგომარეობაში, როდესაც იმის გამო რომ კიდევ ერთხელ მე შევძელი ჩემ თავი დავარწმუნებდი, რომ ვზივარ იმ ადამიანებში, რომლებთან ნდობაც შეიძლება მე მოდი ვსვირთე ამ სიტყვებზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან სერიოზული გამოცდილება და ჩემ ხელა გამოცდილება დამიჯერეთ არავის არ აქვს. ამის ხო, იგივე ხელისუფლებასთან ურთიერთობის და ხო, სამწუხაროდ მაქვს ეს გამოცდილება და აქედან გამომდინარე, არ მინდა რომ მეორედ კიდევ შეცდომა დავუშვა. აბსოლუტურად. რა.